მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალადოა გალის ტარო ასეთ თემაზე. Რა მნიშვნელოვანი ამბები მოდის თქვენ ცხოვრებაში? Მოულოდნელი ამბები, კარგი ამბები, პოზიტიური ამბები. Ნახოთ აბა, განვიწყოთ პოზიტიურად, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Da, da, ვივიწყოთ ყველაფერი ცუდი და გავუშვათ წარსულში, რაც მოხდა, მოხდა. Ნახოთ აბა შევეკითხოთ სალადო დალის ტაროს. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენ თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენ შეგეხოთ ეს ინფორმაცია. თქვენთან მიმართებაში ახლოს იყოს ეს ინფორმაცია. Მოდით ნახოთ, შეკითხვებს დავსვავ. აი ეს სპონტანურად, რა შეკითხვებიც გამიჩნდება. Ai მაგალითად, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა თუნდაც, თქვენი განწყობა. Ნახოთ, შევხედოთ. Ой, ამოტრიალებული ვარ, მაგრამ არა უშავს, მნიშვნელობა ხო იგივე რჩება. Ай ნახეთ. Თქვენი განწყობა, შეყვარებული ადამიანი. Შეყვარებული და ამ სიყვარულში მყოფი ადამიანი, რომელსაც აქვს ფრთები შესხმული და მოკლედ უხარია ცხოვრება. Ეს ხართ თქვენ, გავთ ნაბიჯებს უკეთესი მომავლისთვის, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Აი ყველაფერზე კარგზე ფიქრობთ. Ეს არის იმედიანი ადამიანი. იმედით სავსე ადამიანი, რწმენით სავსე ადამიანი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა ზედმეტად არის ეს გრძნობები თქვენში. Რაღაცებს ვერ აცნობიერებთ, უფრო სწორად რაღაცებს წინ ვერ ხედ, ვერ იყურებით უფრო წინ ნახეთ. Აი აქ სიმბოლოებია. Ай, ეს რაღაცა ქვეწარმავალია, დაზისხლიანებული თვალებით, ხო? Რაღაცა მომეტებულია რაღაცა თქვენში, მეტად, მეტი დოზირებით. Შეიძლება გრძნობები, შეიძლება ვნებები. Ზოგადად თასები ტაროში არის ემოციები, გრძნობები. გრძნობებთან დაკავშირებით რაღაცებს ვერაცნობიერებთ, იმიტომ რომ სიბნელეშია ეს რაღაც, ხო? ჩამუქებულია ეს თასი და სიბნელე, ბნელი, შავი, ეს ყველაფერი არის დაკავშირებული რაღაც უარყოფით ფიქრებთან, უარყოფით ენერგიებთან. Კარგით, ნახოთ აბა, თქვენი გრძნობა ვის მიმართაც გაგაჩნიათ, აი ეს გრძნობა. Შევხედოთ, მას თუ აქვს თქვენს მიმართ გრძნობა. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, რომ არ ქონდეთ მერე რაღაც ეჭვი, რომ აი დალაგებული იყო არკანები და ასე შემდეგ. თქვენს თვალწინ შეკითხვებსაც სპონტანურად ვსვავ. Მის მიმართ გრძნობა. Ვიზედაც თქვენ ფიქრობთ, ნახოთ აბა, რას ფიქრობს თქვენზე? Რას ფიქრობს თქვენზე? ეს ადამიანი არის ესე დაზარალებული ადამიანი, ემოციურად, რაღაც სიტუაციურად დაზარალებული ადამიანი. აქ არის ათიანის ხმლები, პიროვნება, რომელიც არის ნაწყენი, გაუბედურებული, განადგურებული ეხლა ამ ეტაპზე. Თქვენი გრძნობები ჩანს. აბა ნახოთ, მის მიმართ თქვენი გრძნობები ჩანს. Შევხედოთ ახლა. Თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა თუ არსებობს ასეთი რამე, ну, რა თქმა უნდა, ეს გაშლა ეხება მათ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, პირადი ურთიერთობის საკითხი. Აქ ჩანს რაღაცა ისეთი სუბუქი კონფლიქტი. Ну, ისეთი კონფლიქტია, როცა ორი ადამიანი რაღაცას ერთმანეთს უმტკიცებს. Არა მე მართალია, არა მე. რაღაც აი ესეთი. ეს ისეთი ну, ისეთი საუბარია, რომ დიალოგის გზით გადაწყდება. ყოველ შემთხვევაში ამისი სურვილი არის, რომ დიალოგის გზით მოგვარდეს. აქ ჩანს სამხრივი სურვილი, ნახეთ. სამხრივი სურვილი უფრო ერთი მხარეა, ერთი მხარე, რომელიც რაღაც თავისას აწובה. აი აქ სალვადორ დალი თავისი აი სურვილები, საერთოდ ადამიანთა სურვილები გამოხატა პეპლებით. აი ეს პეპელა არის ფრთებგაშლილი, რომელიღაცა მხარე ცდილობს თავისი გაიტანოს. და ეს კი ფრთებდახურული. მე თან განმარტებასაც ვურთავ ამ არკანებს, რომ ეჭვი არაფერში არ შეგეპაროთ. Კარგით, ნახოთ აბა, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Ჩვენ ვსაუბრობთ რა თემაზე? Რა მოდის თქვენკენ? Კარგი ამბავი, ნახოთ. Რაც შეეხება ხა პირად ურთიერთობას, აქ ისეთი სირთული არაფერი არ არის. Და მოდით პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით გაგრძელებაც
შევეკითხოთ გაგრძელება, ამ ურთიერთობის გაგრძელება, ნახოთ. Ამ ურთიერთობის გაგრძელება. Აი აქ ჩანს მამაკაცი, როგორც საყვარლის სტატუსი. Ну, რაღაცა წარმატებული რაღაცისთვის მიუღწევია. Თავისთავში დარწმუნებული, რომ არაფერი არ ეშლება. Საკმაოდ მაცდური, საკმაოდ ქარიზმატული, საკმაოდ შარმიანი. Და უმეტეს შემთხვევაში თავის ჩანაფიქრს აღწევს. Რაც არის დაკავშირებული ურთიერთობასთან. Აი ეს მერე რანაირად განვითარდება ეს უკვე სხვა საკითხია. Მოდით ნახოთ აბა, ეს სავარაუდოდ თქვენ ხართ. Აბა ნახოთ, უფრო მამაკაცი. ვიღაცა მერე გასუკაცრავად. უკაცრავად მქონდა წვეტა, ტელეფონზე ზარი შემოვიდა. Ესე იგი ვსაუბრობთ რაზე. Კიდევ და კიდევ გეუბნებით ჩემი არქის გამომწერებო, რომ ეს გაშლები სერიოზულად არ მიიღოთ. Ეს არის საჯარო გაშლები, თქვენ ხართ ბევრნი. Არ დაპროგრამდეთ აი ამ ინფორმაციაზე. Ვიღაცას ახლა მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვიღაცასთან ძალიან ახლოს იქნება, ვიღაცაზე შეიძლება რეზონირდეს კიდევაც, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ თქვენ დაპროგრამდეთ და ამის მიხედვით ააგოთ თქვენი ცხოვრება. Ну იქნებით ბავშვები. Упро зუსტი ინფორმაციის მიღება შეგიძლიათ პერსონალურ ტაროს გაშლის დროს, მაგრამ აქაც 100%-იან გარანტიას ვერ გაძლევთ და ვერც ვერ მოგცემთ, იმიტომ რომ მაინც ყველაფერი ისევ ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს აზროვნებაზე, ჩვენს გონებაზე, ჩვენი ნაბიჯების გადადგმაზე, სიტუაციაზე. ეს ყველაფერი მოქმედებს ჩვენს ცხოვრებაზე. Ესე იგი, საუბრობთ რაზე? Ხო, რა მოხდება? Ай ძალიან мале თქვენ ცხოვრებაში რა მოხდება? Ну, აქ გამოჩნდა ესეთი პიროვნება, უფრო მამაკაცი ჩანს, რომელიც არის დაუშვათ აი ისეთ გრძნობებში, რომ აი ვნებები, აი პირდაპირ რაღაც ესეთი ძალიან სპონტანური ვნებები აქვს და ну, მე ასეთ მამაკაცი ვიტყოდი, რომ ასეთი გრძნობები მალევე ხრება. Იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან ცეთი ხანგრძლივი გრძნობები. ეს არის უფრო ჭაბუკისთვის დამახასიათებელი გრძნობები. ხო და რაც შეეხება იმ პიროვნებას, ვიზედაც ფიქრობს ეს მამაკაცი, ამ პიროვნებას აქვს რაღაცა ესეთი გულის ტკენა, რაღაც ემოციური მდგომარეობა, ტირილამდე, აი რაღაც ძიმე, ნახეთ, ათიანის ხმლები. ათიანის ხმლები ეს ტაროში არის, რა სიტუაცია იცით? Როცა სიტუაცია არის მძიმე, დამძიმებული სიტუაცია. Არა მარტო ჯანმრთელობის მხრივ, არამედ თვითონ სიტუაციაც, როცა იძაბება სიტუაცია, როცა ლოგიკაში აღარჯდება რაღაცა სიტუაცია და ლოგიკას ცდება უკვე. ხო. შემდეგ გამოჩნდა ესეთი ხუთიანის კვერთხები, სადაც საჭიროა დიალოგის გზით რომ დაალაგდეს ეს ყველაფერი. Კარგით, მომავლიდან რა მოდის? Თქვენს თვალწინ ჩეხავ დასტას, რომ არ კონდეთ ეჭვები, რომ რაღაცას ვიღებ მე თვითონ, რაღაცებს ვაკეთებ, რაღაც აი ამოვარდა ეს სიტუაციაც, ნახეთ. ჩეხვის დროს ამოვიდა ესეთი არკანი. სიტუაცია, რაღაცომღაც ამოვიდა ეს. როცა აი ამ წვილიდან ერთ-ერთი არის ძალიან ისეთი ასე ვთქვათ, აქტიურ ფაზაში. Холо მეორე უფრო დაზარალებული აი ამ სიტუაციაში. აქ ჩანს უფრო ქალბატონი, ემოციურად განწყობილი და უფრო სევდიანი, ხოლო მამაკაცი რაღაცნაირად აგრესიულად, ხო, აკვირდება სიტუაციას. Მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა სამომავლოდ არ ვიცი, რაღაცა საჭირო იმისათვის, რომ განახლება მოხდეს ამ ურთიერთობის. განახლება, გასოცხლება, რეაბილიტაცია, რეანიმაცია, ხო? ეს ამ ორ ადამიანზეა დამოკიდებული, ამ ორი ადამიანის მოქმედებაზე, მათ საქციელზე, მათ აზროვნებაზე, მათ სიყვარულზე, მათ პოზიტივზე. აქ მაჩვენა ეს გამოსახულება ტაროს არკანმა. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ დასრულდეს ეს ურთიერთობა, სულაც არა. Უბრალოდ ეს არის გამაფრთხილებელი არკანი,
რომ არის შანსი, არის პერსპექტივა, რომ რაღაცა უნდა შეცვალოთ ამ ურთიერთობაში. Რაღაცა მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული. Ხო, რაღაცა ესეთი. Რა მოდის მომავლიდან თქვენთვის? Პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ ისევ. Da, ისეთ რა არის სამყაროში ეს ყველაფერია დაკავშირებული ენერგიებთან. Ჩვენი საუბარი, ჩვენი განწყობები, ჩვენი ემოციები, ეს არის ყველაფერი ენერგიები. Არაფერი არ იკარგება სამყაროში, აბსოლუტურად არაფერი. Მოდი ვნახოთ აბა, რა ენერგიები, რა ენერგიებში გიწევთ ყოფნა, აი ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ჩანს ეს ენერგიები. მე მგონი დაინახეთ, რომ არაფერი არ დამილაგებია, უბრალოდ სალვადორ დალი ესეთი დასდა, სასწაული. Თქვენ გრძნობთ თავს, აი ასე უიმედოთ. Სამი ხანჯალია ჩასმული, ჩასობილი უფრო სწორად გულში, ხო? Სამი ხანჯალი. ეს ხანჯლები, სამი ხანჯალი ანადგურებს ადამიანს აი ენერგეტიკულ დონეზე. Მოდით, აქვე გეტყოდით, რომ ყველაფერი ისევ ჩვენი აზროვნებიდან იწყება. ჩვენი აზროვნებიდან თითოეული აზრი ჩვენი, რაც მოდის ტვინში, ხო? Ამ აზრებს შეუძლია ჩვენი განადგურებაც, ჩვენი გაცოცხლებაც. ხო? Აი, ჩვენს აზრებს შეუძლიათ, რომ ჩვენი კურსი შეცვალოს. რადიკალურად შეცვალოს. მიდიხართ მაგალითად აი ანგზით, ხო? მიდიხართ ანგზით. შეცვალე. როცა ხედავ, რომ აი ეს ფიქრები გუპავს, ამიტომ უნდა შეცვალო კურსი და წახვიდე სხვა გზით. ვნახოთ, აი ამ კურსის შეცვლის შემთხვევაში, თქვენ ხართ წარმოიდგინეთ შტურვალი, გემის კაპიტანი. Როცა ხედავთ, რომ აისბერგს ეჯახებით, რას მოიმოქმედებთ? შეცვლით ხომ გეს? Რა თქმა უნდა შეცვლით, იმიტომ რომ რომელი ჯგუფი ყოფილი დაეჯახება აისბერგს. ვნახოთ აბა თქვენი გზის შეცვლა, თქვენი კურსის შეცვლა, რას მოგიტანთ? Ნახოთ, შევხედოთ. Რას მოგიტანთ? მცდელობა. Პირველ რიგში მცდელობა საჭირო, ამაზე უნდა იმუშაოთ. რვიანის მონეტები ზოგადად ეს ნიშნავს მეტი აქტივობა და მეტი გაცნობიერებულობა, რომ გააცნობიერო თქვენ რა ხდება თქვენს თავს. თქვენ მარტო იმას ხედავთ, რომ ხართ აი ასე დათრგუნული, რომ ვერ აღწევთ თავს, რომ უბედური ხართ და ასე შემდეგ. იმისათვის რომ არ იყოთ უბედური, უნდა ეცადოთ, რომ გამოხვიდეთ აი ამ უბედურების, ასე ვთქვათ, მოჯადოვებული წრიდან. თუ არ ეცდებით, აბა ვინ ეცდება სხვა? Საკუთარი აზროვნება, საკუთარი ნებისყოფა, საკუთარი ნება, რომ იყოთ ბედნიერი, რომ იცოცხლოთ, იყოთ ჯანმრთელი, აი ეს გადაგარჩენთ მხოლოდ. Და რო ამ შემთხვევაში არის, რა იცით, გიკარნახებთ. უბრალოდ რა ესე უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. სინამდვილეში ჩვენშივე ამაზე პასუხი. ჩვენში. ყველა ვიცით, რა დროს როგორ მოიქცეთ. Რა არის ჩვენი, ასე ვთქვათ, გადამრჩენი? ჩვენ თვითონ ვიცით, რაც გადაგვარჩენს, რომ ჩვენ მთლიანად ვიმყოფებით ამ ენერგიებში. ხან ნეგატიური ენერგიები გვიტევს, ხან პოზიტიური ენერგიები შემოდიან. პოზიტიური ენერგიები რაღაცნაირად სიცოცხლეს გვავსებს, ნეგატიური ენერგიები კი ამ სიცოცხლის ენერგიას გვართმევს. იცით, თუ არ დავაბალანსეთ ეს ყველაფერი, ხო? გადამეტებული სიხარულიც არ ვარგა, გადამეტებული დარდიც არ ვარგა, ზომიერება, სამყაროს უყვარს ზომიერება. ჩემი რჩევები ზოგისთვის როგორც მკურნალი აი ისეა და ამას თქვენგან ვისმენ და ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი მოტივაცია. მე ამ ცოდნას ვღებულობ სხვადასხვა ლიტერატურიდან. ამ ეტაპზე ვარ, ასე ვთქვათ, დაინტერესებული ვადიმ ზელანდის ლიტერატურით. ვარიანტთა სივრცე. წაიკითხეთ თქვენც, ბევრი რამ ისწავლეთ, როგორ ხდება ენერგიების მიერ ადამიანის დამორჩილება. მოდი შევხედოთ ახლა, გავყვეთ ამას, ამ გზას, როგორ მოახერხებ თქვენ ამ აი ამ თქვათ მოჯადოვებული წრიდან გამოსვლას და თუ არის პერსპექტივა. კი ბატონო, ძლივს ამოვიდა იმპერატორი. თქვენ ჩახართ გაძლიერებული პიროვნება. გაძლიერებული პიროვნება და როგორი იცით, რომ საკუთარ თავში ნახულობს ძალებს.
და ის დაუმტკიცებს თავის თავს, რომ მე ვარ ესეთი და არა, ასე ვთქვათ, სუსტი. Იმიტომ რომ სუსტი ადამიანი არის განწირული და მე კიდევ არ მინდა რომ ვიყო განწირული. Აი ეს ადამიანი ამას ეუბნება თავის თავს. ეს არის იმპერატორი, ძლიერი პიროვნება. Ძლიერი, ძლევამოსილი. Როცა პირად ურთიერთობაზე ვსაუბრობთ, ეს ადამიანი არის როგორ იცით, მკაცრი. Რომ უნდა ისე იყოს, როგორც მას უნდა. Დაჰკრავს მუშს მაგიდაზე და უნდა რომ ისე იყოს. Მაგრამ ამავე დროს ძალიან ერთგული, ძალიან სიმართლის მოყვარე. Უბოროტო, სამართლიანი. Ერთის მხრივ კარგია ეს პიროვნება, მაგრამ მეორეს მხრივ აქვს ისეთი თვისებები, რომლის გამოც ერიდებიან ამ პიროვნებას. Რომლის გამოც ერიდებიან, იმიტომ რომ გადაჭარბებული სიმკაცრე არავის არ მოსწონს. ყველა ერიდება. Ეს ადამიანი ასხივებს პირდაპირ სიმკაცრეს, თუმცა სიმართლის მოყვარეა. Და სიკეთეს. სიკეთეს. სიკეთის მოყვარე. Მოდით ნახოთ ახლა, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. Გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. Ეს არის რა მოდის თქვენკენ? Კარგი ამბავი, რა თქმა უნდა. Ანუ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით გამოჩნდა პიროვნება, რომელიც საკუთარ თავში ნახულობს ძალებს. Და ის ხდება იმპერატორივით ძლიერი. ძალაუფლებას იღებს ხელში, ძლიერდება, უფრო მეტად, ასე ვთქვათ, კეთილი ხდება, რამდენადაც იცის, რომ ადამიანებს არ მოსწონთ უბრალოდ აგრესორი. იმპერატორი ზოგადად აგრესია, ხო? ძალაუფლებასთან არ დაკავშირებული. მაგრამ აი ეს იმპერატორი არის, როგორ იცით, დასუსტებულია მასში აი ეს აგრესია და ხალხთან უფრო ახლოს მიდის. Და უმტკიცებს, რომ მე გეუბნებით სიმართლეს და მინდა რომ თქვენთვის იყოს სიკეთე და სიკეთეს გთავაზობთ. აი ამისთვის არის ეს იმპერატორი. ვნახოთ აბა შევეკითხოთ ახლა შემდეგი. კარიერული წარმატება რა მოდის თქვენკენ კარიერაში? ესე მოკლედ შევეკითხოთ. Რა მოდის თქვენკენ კარიერში? ვნახოთ. კვერთხების დედოფალი ჩანს აქ. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენი მიზნები, თქვენი დასახული მიზანი, რაც გაქვთ, გეგმა, ყველაფერი, აი უახლოეს პერიოდში ყველაფერი იქნება ასიანზე შესრულებული. აქ ჩანს ენერგია, მხნეობა. Რა თქმა უნდა, ერთი მღელვარე ნაპირიდან გადადიხართ მეორე მღელვარე ნაპირზე. ამაში დაგეხმარებათ ადამიანი, ან შეიძლება სამყარო ამ ადამიანის დახმარებით. იცით რა არის, ჩვენ ერთმანეთს ვეხმარებით ადამიანები, როცა მაგალითად გვიყვარს სხვა, ხო? ჩვენ მას ვეხმარებით ჩვენი სურვილებით, რომ მაგალითად მე მინდა რომ ის კარგად იყოს. მე ვეხმარებით ჩემი სურვილებით. ვიზედაც ვფიქრობ მაგალითად კარგი განზრახვით, ჩემკენ მისკენ მიდის ის ჩემი ენერგია, ჩემი განზრახვა, რომ მინდა რომ კარგად იყოს. აი ასე იყავით ადამიანობა ერთმანეთის მიმართ, რა ერთმანეთს უსურვეთ კარგი და ეცადეთ რომ შურისძიება ამოიგდოთ თავიდან და ბოღმა. ეს არის თვითგამანადგურებელი. უჯრედის დონეზე ანადგურებს ადამიანს. სისხლის შემადგენლობა წამებში იცვლება და აი პროთრომბინის რაოდენობა იწევს მაღლა. წამებში ხდება ეს აგრესიის, ბოღმის, შურისძიების დროს. ასე რომ გეშინოდეთ აი ასეთი უარყოფითი ენერგიების, შურისძიება, ბოღმა. ხო ცუდად შხერს ხო და ჩაანაცვლით ის მეტი სიყვარულით, დათმობით, მიტევებით, მოთბინებით. რაცოდოა ის ადამიანი, რომელიც შურისძიებით იკვებება? რაცოდოა. ის თავის თავსაც იღუპავს და სხვასაც დიდ უსიამოვნებას უგზავნის. თავისი განწყობით, თავისი ზრახვებით, თავისი ნაბიჯებით. მოდი ვნახოთ აბა. ვნახოთ ზოგადად სამყარო როგორ ხედავს თქვენს მომავალს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ეს არის საჯარო გაშლა. საჯარო, რას ნიშნავს ის საჯარო? საჯარო ნიშნავს, რომ აი ამ ვიდეოს, ეს ვიდეო მოივლის ძალიან ძალიან ბევრ ადამიანს. ძალიან ბევრ ადამიანს. და მე ვცდილობ ყოველთვის, რომ რაღაცნაირად დავათბო თქვენი განწყობა და გესაუბროთ რაც შეიძლება მეტ მიტევებაზე, მეტ სიყვარულზე, იმიტომ რომ
კაცობრიობა, ზოგადად სიყვარულის ნაკლებობას განიცდის. Სიყვარულის არ ნიშნავს ერთი კონკრეტული ადამიანის ამოჩენებას და მის მიმართ სიყვარულს. Არა. Ზოგადად სიყვარული ეს არის, როგორც გესმით, სიყვარული. Რომ გეყვარდეს ის, ვისაც ვერ ხედავ, გეყვარდეს მცენარე, გეყვარდეს ქუჩის ცხოველები, იზრუნო მათზე, გეყვარდეს ბუნება, გეყვარდეს ყოველი დღე, ყოველი წუთი, გეყვარდეს საკუთარი თავი, სხვა თუ არაფერი. Ვნახოთ, სამყარო როგორ ხედავთ თქვენ, თქვენ სიყვარულში ყოფნას როგორ ხედავთ და რამდენად დიდია ან ნაკლები თქვენში სიყვარულის გრძნობა, შევხედოთ. Როგორი ენერგიებით იკვებებით? Ai, როგორი ენერგიებით იკვებებით და აქ გამოჩნდება სიყვარულია ეს თუ ბოროტება? Როგორი ენერგიებით იკვებებით? Აქ ჩანს, ну, а ესეთი აღტკინებული ადამიანი სექსუალური სურვილებით. Მე მგონი დაინახეთ, რომ არ დამილაგებია არაფერი, არ დამიპროგრამებია და არც ძალით არ ამომიღია არც ერთი არკანი. Შეკითხვასთან დაკავშირებით, როგორი ენერგიებით იკვებებით? ეს არის წრეგადასული ვნებები. Და რას მოგიტანთ ეს? Ვნახოთ, ამასთან დაკავშირებით პასუხი. Რას მოგიტანთ? თქვენს თვალწინ ჩეხავს სალვადორ დალის აროს, თქვენს თვალწინ ჩეხავდა. Ვეკითხები ამასთან დაკავშირებით, რას მოგიტანთ ეს წრეგადასული ვნებები? Ეს წრეგადასული სიყვარული რას მოგიტანთ? Რამდენითაც სამყაროს არ უყვარს არაფერი ზედმეტი. Არაფერი ზედმეტი არ უყვარს. Ავჩეხე. Ავჩეხეთ არო და მიყურეთ დავდე და ვიღებ ერთსალს. Აქ არის 77 კარტი. Ესეც 78. ვიღებ ამ 77 კარტიდან ერთ რომელიმეს პასუხი. Პასუხი აი ამასთან დაკავშირებით. Რას მოგიტანთ თქვენი აღტკინება სიყვარულთან, ლტოლვასთან, სექსთან დაკავშირებით? Რას მოგიტანთ? Ნახოთ. Ვიღებ ამ 77 კარტიდან ერთს. Ვინც გადამეტებულად გრძნობს სიყვარულს, ვინც გადამეტებულად იბრძვის თავისი პარტნიორის დაბრუნებისთვის, ვინც გადამეტებულად არის დაფიქრებული, რას მოგიტანთ? ეს არის რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, მოდით, ძალიან საინტერესოა სხვათა შორის. Აქ არის პერსპექტივა. Შეგიძლიათ დაგუგლოთ, ნახოთ ამისი მნიშვნელობა. Მაგრამ ნახეთ ახლა სალვადორ დალიმ როგორ დახატა ეს არკანი. რვიანის კვერთხები, ეს არის მცდელობა, ეს არის პერსპექტივა. Გაძლევთ შანს, სამყარო, რომ თქვენ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან. Გაძლევთ შანს. ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული რვიანის კვერთხები. Შეგიძლიათ თქვენ ზურგი შეაქციოთ, შეგიძლიათ იმოქმედოთ იმისათვის, რომ თქვენი ცხოვრება გალამაზდეს. Შეიძლება ახლა და გაგიჩნდეთ შეკითხვა, როგორ, რანაირად? ტვინი რისთვის გაქვთ? გონება რისთვის გაქვთ? სურვილი გაქვთ, რომ გადარჩეთ? ამიტომ იმაზედაც იზრუნეთ, ისიც გეცოდინებათ, როგორ გადარჩეთ. რამაც მოგიტანათ ეს დარდი, ეს სევდა, იგივე იარაღით იბრძოლეთ საწინააღმდეგოდ. წამოეგეთ ენერგეტიკულ ქანქარაზე, ანკესზე, დემონის ანკესზე წამოეგეთ, ეცადეთ განთავისუფლდეთ. საწინააღმდეგო გააკეთეთ, საწინააღმდეგო ნაბიჯი გადადგით. რვიანის კვერთხები არის პერსპექტივა, რომ თავი გადაერჩინოთ. აქ არის მცდელობა, ებრძვით საკუთარ მეს, საკუთარ თავს. ურთიერთწინააღმდეგობაში მოდიხართ საკუთარ თავთან. Გინდათ რომ რაღაცა გააკეთოთ, ნაბიჯი გადადგათ, მაგრამ არა, არ გამოგდით. რატომ იცით? არასაკმარისი სურვილია. ვნახოთ, რას მიაღწევთ საკუთარ თავთან დაკავშირებით. სამყარო გიგზავნით ენერგიას, სამყარო გიგზავნით შანს, პერსპექტივას. უკაცრავად მირეკავენ. Სამყარო გიგზავნით შანს, ამაზე მეტი რა ქნას და ვნახოთ, როგორ გამოიყენებთ თქვენ შანსს. შევეკითხოთ. Unda კიდევ აჩეხვა, ავჩეხავ კი ბატონო. Ავჩეხავ კი ბატონო. Ორი კარტი აქტევს. Დარჩა
76 არგანი, 76 კარტი, 76 კარტიდან ვიღებ ერთ კარტს ასეთ თემაზე. Რამდენად გაქვთ ნებისყოფა, რომ თქვენ გადაირჩინოთ საკუთარი თავი? Რა დონეზე ჩანს ეს თქვენი ნებისყოფა? Აქ არის უზარმაზარი სურვილი გრძნობების, სიყვარულში ყოფნის, თქვენი სურვილი, რომ გვერდით ყავდეთ თქვენი საყვარელი ადამიანი. Მხოლოდ ამას ხედავთ. ეს არის დაკავშირებული მღელვარებასთან. კი ბატონო, თქვენს გვერდით მოიაზრებთ აი ამ პიროვნებას, საყვარელ ადამიანს. Მე არ ვაკონკრეტებ აქ, მამაკაცებისთვის არის ეს, თუ ქალბატონებისთვის არის. Თქვენს კონკრეტულ, ასე ვთქვათ, შეყვარებულზე საუბრობ. Შეყვარებული. Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Მასთან ერთად ყოფნა პერსპექტივაში. ასეთი არკანი ამოვიდა. რვიანის კვერთხები, ანუ შანსი, რომელიც ამოვიდა, ამ შანსის გამოყენების შემთხვევაში თქვენ აი ასეთი სიმშვიდე გექნებათ. Ოჯახური სიმშვიდე. Ეს ზოგადად ეს არკანი არის უფრო დაოჯახების, უფრო ოჯახში ყოფნის თემა. ათიანის თასები. Თუ რა თქმა უნდა თქვენ მოინდომებთ, თქვენ გექნებათ აი ეს სიმშვიდე, ეს სიწყნარე, ეს იდილია. ეს იდილია. Და რა შეკითხვა გინდათ უკვე, არ ვიცი, იმიტომ რომ მე ვერ ვიგებ თქვენ შეკითხვებს. Მე ვსვავ ამ შეკითხვებს ზოგადად, რაც აინტერესებს ადამიანებს. Გენატრებათ ბედნიერება. Ნახოთ ამ ბედნიერების პერსპექტივა მომავლიდან. გექნებათ ბედნიერება. Ის არკანი დაბრუნდა, რომელთაც დავიწყეთ. გამოუსწორებელი სიყვარულის მოყვარე ადამიანი, გამოუსწორებელი რომანტიკოსი და თქვენ ალბათ სიცოცხლის ბოლომდე იქნებით აი ამ გრძნობებში. იცით რა არის, ვიღაცას სიყვარული აბედნიერებს, ვიღაცას ფინანსები აბედნიერებს, ვიღაცას რა, ვიღაცას რა, ხო? აი თქვენთვის თქვენი გამაბედნიერებელი არის საყვარელი პარტნიორი, ოჯახი და სიყვარულში ყოფნა. Აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. Მოკლედ, ეს იყო საჯარო გაშლა. ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრე ასე თემაზე. Რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რა სიკეთე? სიკეთე ნამდვილად წამოვიდა და ჩანს კიდევაც. Არაფერი არ დამილაგები აქ არკანები, რაც მოდიოდა ის იყო და იმას ვკითხულობდი. Ასე რომ ზოგიერთებს რომ აქვთ ეჭვები, რომ რაღაცებს ვალაგებ აქ, რომ ხალხს ვატყუებ. Იცით რა დროს ვატყუებ ხალხს? გეტყვით, როცა ძალიან ცუდი ინფორმაცია ამოდის. საჯარო გაშლებზე ვსაუბრობ. Როცა ძალიან ცუდი ინფორმაცია ამოდის, მე არ მაქვს უფლება რომ ამხელა აუდიტორია, ასე ვთქვა, დავაპროგრამო, იმიტომ რომ ზოგ ძალიან სწამსტარო. Ძალიან მიყურებენ აი ესეთი თვალებით, ესეთი სმენით, რომ აბა რას ვიტყვი მათთვის. Და ამ დროს წარმოიდგინეთ, რომ ამოვიდეს მე-13 არკანი, სიგვდილი მაგალითად. ხო გაგიჟდა ხალხი, ვიღა შემოვა, ხო? ვიღა მომისმენს, მაშინ რატომ და მოგიშხამოთ დღე? Რატომ? მე ვცდილობ ყოველთვის, რომ პოზიტივით აღავსოთ. პოზიტიური ინფორმაცია მოგცეთ. იმიტომ რომ პოზიტიურ განწყობას ძალიან დიდი ძალა აქვს. ძალიან. Მოდით ნახოთ ერთი არკანიც დღის განწყობისთვის. დღის განწყობისთვის ნახოთ აბა ერთი არკანი. Და მინდა რომ იყოს კარგი ინფორმაცია, რამდენადაც შემისურვილია ეს. ნახოთ ერთი დღისთვის, დღევანდელი დღისთვის. დღის, ნახეთ დღის არკანი. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ნახეთ. გვერდხები. ორიანის კვერთხი ამოვიდა. ახლა აქ მე ვერაფერს ვერ გავალამაზებ. ადამიანი, რომელსაც უნდა წინ წასვლა, მაგრამ წარსულში იყურება. იმიტომ რომ რაღაცა წარსულში მას ეგულება რაღაც ისეთი რაღაცა, რასაც თავს ვერ აღწევს.
Წარსული სისუსტეები, ამას შეხედეთ, ეს არის სისუსტე. Ეს არის უკანა, ნახეთ, უკან ხედავთ კვერთხს. Წინა კვერთხი ეს არის სურვილების ასრულება. Მრავლობითი სურვილები, იქ ოჯახი, იქ უძრავი ქონება, იქ ისა, იქ ისა. Მაგრამ საქმე იმაში რომ აი ამ ბედნიერებას თქვენ უარს ეუბნებით, იმიტომ რომ უკან იყურებით. Ეს როგორც დღის არკანი, როგორც რა იცით, ზოგადი. Zogadi rčeva daruzgan, rom cini uret, tkven ak chanhart adamieni, romilic sorgzas, cotarigos ignors ugetept. Tkveni energia, tkveni mhneoba, ratkmaunda, aris momavalshi. Tkveni tsarmateba, tkveni bednireba, aris momavalshi. Moglet agarvici, ძალიან did energia zutept aroshi, agarvici sheutskvede tu ara. YouTube-ze me ai საჯარო გაშლები. Handahans ფიქრობ რომ უნდა შევწყვიტ, იმიტომ რომ ძალიან დამღლელია ეს ყველაფერი. Პერსონალურად აროს კარტის გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამ მესიჯით, დავთქვა დრო სად და თქვენთვის გავშალოთ არ. Თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით ვისაუბროთ. ვისაუბროთ. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.